ფესტივალზე თბილისი ოპენეარი ლიცენზირებული სიმღერების შესრულდება. საქართველოს ავტორთა საზოგადოებასა და Altervision Group შორის ხელი მოეწერა საავტორო უფლებების სარგებლობის შესახებ სალიცენზიო ხელშეკრულებას. ხელშეკრულების მიხედვით ფესტივალზე შესრულებული ყველა სიმღერა ლიცენზირებული იქნება და მუსიკის ავტორები ჰონორარს მიიღებენ. ფესტივალი 12 ივნისს იპოდრომზე გამართება, მასში 20-მდე ქართველი და უცხოელი შემსრულებელი მიიღებს მონაწილეობას. და საჯაროდ ხმამაღლა განაცხადოთ, რომ ეს პრობლემა პირველ რიგში შემსრულებლებისთვის, შემოქმედი ხალხისთვის, საავტორო უფლებების და უცხოელობა და მინდა საჯაროდ ვთქვათ, რომ ჩვენ ამ პრობლემის მოგვარების დიდი მხარდაჭერები ვარ. ხელშეკრულების გაუფორმებლობის დროს, რა თქმა უნდა, ავტორებს ექნებათ პრეტენზია, მათი მუსიკა გაიჟღენ დაცვის არადაცული, რადგან გამომდინარე ის ვერ მიიღებენ ჰონორარს. შემთხვევაში როცა დაცულია საავტორო უფლებები, ყველა ავტორი, რომელიც გაჟღერდება ამ ფესტივალზე, მიიღებს ფუტნ ჰონორს. როდესაც იყო კონცერტები და ჯგუფი უკრავდა უცხოური შემსრულების ან თუნდაც სხვა კავერს და არ მიდიოდა, ანუ მე ვიცოდი, რომ არ შეიძლებაოდა ხო ლეგალურად, იმიტომ რომ ეს ფული აუცილებლად უნდა გადაირიცხოს იმ ავტორ შემსრულებისთვის არის. და დღეიდან ჩვენ გვაქვს ამის საშუალება, რომ ჩვენი უფლებები უფრო დაცული იქნება. ჰოლივუდის ვარსკვლავები ბავშვების დასახმარებლად